თბილისში ისე უმკვლელობა მოხდა. ამჯერად ჩუღურეთის რაიონში მოკლულია 21 წლის მამაკაცი. ამ საზარელი დანაშაულის მიზეზი სავარაუდოდ თანხის 100 ლარის გამო დაწყებული დაპირისპირება გახდა. პოლიციამ დამნაშავის ვინაობა იცის, თუმცა ის ჯერ დაკავებული არ არის. Კლელობა გიორგი მარუაშვილის ქუჩაზე ღამის 11-დან 12 საათამდე მოხდა. 21 წლის უკაოჩი გავასხეული მეზობლებმა ამ ადგილზე იპოვეს. თვითმხილველები ყვებიან, რომ გარდაცვლილ სხეულზე ორი ჭრილობა ჰქონდა მიყენებული, მათ შორის ერთი ცეცხლსასროლი და ერთი ცივი იარაღი, თუმცა შემთხვევის ადგილზე სისხლი საერთოდ არ არის. გარეთ ერთი წვეთი სისხლიც არ ეგდო. ერთი წვეთი სისხლიც არ ეგდო. მანდედან გამოიყვანეს და მან დააგდეს. ანუ სადაც ლენტი არის გაბული, სახში მოხდა? იმ სახში მოხდა. ვიდილის ხმა გავიგე. შელაპარაკება არაფერი ხმა არ გამიგე. მიშველეთ მიში ქალის ხმა იყო. და ამაზე გამოვიდა. აი იქ ეგდო საცოდავი. მე ეს იყო ჩასვეს მანქანაში და გააქციეს საავადმყოფოში. წინასწარი ინფორმაციით მკვლელობის მიზეზი ბანკოში წაგებული თანხა 100 ლარი გახდა. მკვლელმა ზუკა უკუჯავასგან წაგებული ფულის გადახდა კატეგორიულად მოითხოვა. შელაპარაკების დროს კი მან 21 წლის ახალგაზრდას სასიკვდილო ჭრილობები მიაყენა. შელაპარაკების ნიადაგზე რა როგორც გარჩევები რო იყო რაღაცა ენანის ნიადაგი უშია. ბალი ქონდაო ამბობენ. ამას არა ამის ვიღაცას ქონია, თვითონ ამას არა. ეს გამეესარჩუნა რა. ანუ მეგობარს ქონდა? ხო, მეგობართანაც აიღო რა. ჯოკერს თამაშობდა და იმის ვალი ჰქონდა. ხო, რაღაცის ვალი ჰქონდა. ორივეო იძახიან. დანაც უხმარიათ და ისიც. მეზობლები მკვლელობაში ეჭმიტანილზე არსაუბრობენ, თუმცა ამბობენ, რომ ის გვერდით უბანში ცხოვრობს. თავად გარდაცვლილი ზუკა უკუჯავა მარუაშვილის ქუჩაზე იზრდებოდა. ბოლო წლებში კი ოჯახთან ერთად დიღმის მასივში ცხოვრობდა. გარდაცვლილის 7 თვის ფეხმძიმე ცოლი დარჩა. ზუკა ჩემ ხელში გაზდილიბა. მაგან გული წაგვართვა. ზუკა სოშული ხავ? კი. დღე-დღეზე ის დასაწოლი იყო. ცოლი. მეზობლები და ნაცნობები გარდაცვლილს დადებით და უკონფლიქტო ადამიანად ახასიათებენ. ისეთი კარგი ბიჭი იყო, გადასარები ჭკვიან. აქ არასოდეს კონფლიქტი არ მოსულა. კლალობაში ეჭმიტანილი ამ დრომდე არ არის დაკავებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით, მკვლელის ვინაობა ცნობილია და მის დასაკავებლად საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. საქმე სისხლის სამართლის 101 მუხლით არის აღძრული, რაც განზრახ მკვლელობას გულისხმობს.